აი ხალხო, იმ ფერის თოვლი მოვიდა, მთლიანად გაასწორა ყველაფერი. თავის კედლებიანა დაშალა, კედლებიანა დაშალა. ეს ახლა ვინმე იტყვის დაგეთოვლა და რამეო. შეუძლებელია ამხელა სახლი მე მარტოა ვებრძოლე რომ გადამერჩინა, სახლი გადამერჩინა. ა მანქანა აგერ რა რამხელა უაზრო თოვლი მოვიდა, უაზრო თოვლი მოვიდა. ხალხი სახლები დეენგრა ხალხს. ხალხს დეენგრა სახლები. ხალხი ადამიანი გადაირცვალა მეორე სოფელში და ვერ ასაფლავებენ. ვერ ასაფლავებენ. გზა არ გვაქვს, კვალი არ გვაქვს და დენი არ გვაქვს. არაფერი არ გვაქვს. ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ხელისუფლებამ ხალხს უთხრა ვარი. დახმარებისთვის და გვერდში დადგომისთვის. ხელისუფლებამ ვარი თქვა. ვარი გაუთხრა, ჩვენ ხალხი ვებრძოლებით ერთმანეთს. აი რამხელა მეტრა ნახევარი თოვლი მოვიდა. აი ორჯერ დავთოვლე სახლი, ორჯერ დავთოვლე სახლი. ხო და მე თვითონ ფიზიკურად აღარ შემიძლია. იაფი ავიაბილეთები. avia.ge.